სახიობი, რომელმაც მხოლოდ 29 წელი იცხოვრა და ეკრანზე არაერთი დასამახსოვრებელი სახე შექმნა, ლევან აბაშიძე 60 წლის გახდებოდა. საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ აღიარება საკმაოდ ახალგაზრდა მოიპოვა, თანამშრომლობდა სხვადასხვა რეჟისორთან და ქმნიდა ერთმანეთისგან განსხვავებულ გმირებს. ერთდროულად სამ გადასაღებ მოედანზე მუშაობდა აფხაზეთის ომში წასვლამდეც. ქართული კინოს ერთ-ერთი გამორჩეული სახე 1992 წლის 7 სექტემბერს ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში სოფელ ზემოეშერასთან დაიღუპა. მიუხედავად იმისა, რომ სიცოცხლე საკმაოდ ახალგაზრდამ დაასრულა, მაინც ბევრი რამ მოასწრო. ლევან აბაშიძე გადაღებულია 20-მდე ფილმში. სადებიუტო როლი ლანა ღოღობერიძის კინოსურათში რამდენიმე ინტერვიუ პირად საკითხებზე შეასრულა. მაშინ 14 წლის იყო. პირველი მთავარი როლი კი ფილმში ახალგაზრდა კომპოზიტორის მოგზაურობა ითამაშა. ყველასთვის საყვარელი მსახიობი დღემდე პატრიოტიზმის, სიმამაცისა და სამშობლოსადმი სიყვარულის მაგალითად რჩება. წარმოიდგინე, როგორი შეიძლებოდა ყოფილიყო ლევან აბაშიძე დღეს, თუმცა მისი ინტერვიუების ხასიათის და მეგობრების მოგონებების გათვალისწინებით შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ იქნებოდა კარიერის მწვერვალზე მდიდარი ფილმოგრაფიით. ეყოლებოდა ორი შვილი და მათთან ერთად ივლიდა სოფლად დასასვენებლად. ექნებოდა იმედი, რომ ხვალინდელი დღე ყოველთვის უკეთესია დღევანდელზე, ანუ ზუსტად ისეთი, როგორიც ძალიან ახალგაზრდას წარმოედგინა საკუთარი თავი. ახერ ადამიანზე თყვავის. კონი კლისინი 29 წელი იცხოვრა. ეს ინტერვიუ 80-იან წლებშია ჩაწერილი. მაშინ 20 წლისაც არ იქნებოდა, თუმცა ასეთმა ახალგაზრდამაც ზუსტად იცოდა, რა იყო მისი ცხოვრების მთავარი მიზანი. ჩემი პროფესია დღევანდელში არის, ესე იგი, ყველაზე მთავარი რამ, რაც კი მაცხოვრებს. ეს არ არის დიდი ხანი, ეს არის სულ 2 წელიწადი. ან 1 წელიწადი, უფრო სწორედ რო თქვა. და მოკლედ არ ვიცი, მე ინტერესები აღარავითარი აღარ დამში ჩემი საქმის გარდა. აი ძალიან მიხარია. დამაცა ეკა. სანდრო მანქანას მიდი. შენ ცოტას დაისვენებ. ვა, მანქანას მიდი ლო, დავედი. დედა, დაგიწავე ბავშვი, მოუჩვენე გარდაღები, მოდი ვა. ფერში სულს და გულსდებდა, იგონებდნენ მეგობრები, რომლებიც მრავლად ყავდა. სწორედ მეგობრის დაჟინებული მოთხოვნით მოხდა პირველად კინოში. მისი ცხოვრების მთავარ სიყვარულად რომ იქცა. 14 წლისამ მთავარი გმირის, ვაჟიშვილის როლი შეასრულა ლანა ღოღობერიძის ფილმში. რამდენიმე ინტერვიუ პირად საკითხებზე. ნუცა ალექსი მესხიშვილთან ერთად. მერე იყო ახალგაზრდა კომპოზიტორის მოგზაურობა, პოპულარობა და პირველი ჯილდო. ბერლინის კინოფესტივალის ერთ-ერთი მთავარი პრიზი ვერცხლის დათვი. ყოველი რაღაც ნაბიჯი ახალი მოვლენა იყო შემთთვის. იგივე, ნუ დაწყებული ვთქვათ, ჯერ ჩემი გაჩენა და მერე, ნუ არ ვიცი რა, ისე ძალიან მიჭირს ამის თქმა, ნუ 1000 რაღაცა, მოკლედ დაწყებული ბავშვებიდან აქამდე მოხსეული 1000 ფილმანი და 1000 დიდი მოვლენა, რომელიც ესე იგი ყველაფერი მოვლენაა რა, ახალია ყველაფერი. სულ შეყვარებული იყო, სულ საქმეში, იწოდნენ გადაღებებზე დიდ თუ პატარა როლებზე. უკვირდა მისი თაობის ადამიანებს, როგორ ჰქონდათ ბევრი თავისუფალი დრო. 29 წლისა მოასწრო ეთამაშა 2000-მდე კინოფილმში და შეექმნა არაერთი საინტერესო მხატვრული სახე. თქვენი თაობის რა თვისებები არ მოგხდო? ხო, ძალიან ბევრი რამ. აი თუნდაც ის, რომ ყველა ჩემს თავით და ჩემი უმეტესობისნაირად არ არიან საქმე დაკავებული. მაშინაც სამ ფილმში ერთდროულად იღებდნენ. ამიტომ მისი ქართულ-აფხაზურ კონფლიქტში ჩართვა ყველასთვის მოულოდნელი აღმოჩნდა. ბიჭი, რომელიც მსოფლიო კინოს ვარსკვლავისთვის იყო მზად, ბიჭი, რომელსაც კანის კინოფესტივალზე ქართველი მარლონ ბრანდო უწოდეს, ომში წავიდა. რა გადაუწყვეტელი პრობლემა დგას თქვენს წინაშე? გადაუწყვეტელია მოკლედ თვითონ ჩემი თავი ჯერ. აი ესე შეიძლება ითქვას. იმიტომ რომ ისეთ პერიოდში ვარ ახლა, ისეთ ასაკში, რომ მოკლედ აი ახლა იწყვეტება ყველაფერი ჩემ ცხოვრებაში. ჩემი მომავალი აი ეს. 7 სექტემბერს აფხაზეთში ფრონტზე ჩასვლიდან ერთი დღის შემდეგ დაეცა. ზუსტად არავინ იცის, როგორი იქნებოდა 31 წლის შემდეგ ბიჭი, რომელიც ყველას უყვარდა. თუმცა ზუსტად ვიცით, რომ აუხდა ის, რაც 18 წლისამ ერთგვარად იწინასწარმეტყველა. ამაზე ლაპარაკი ცოტა მიჭირს, იმიტომ რომ ან უნდა წარმოვიდგინო ჩემი თავი მაღალ მწვერვალზე, ან ძალიან დაბლა. როგორ გინდა რომ წარმოვიდგინო? ნუ ალბათ თქვენს მიხდებით, მაგრამ ამას მუშაობა უნდა და მეტი არ.
ლევან აბაშიძე 60 წლის გახდებოდა.